მოგესალმებით, მე ვარ თაკო და თქვენ მოხვდით ჩემს YouTube არხზე. Tada! Tu პირველად უყურებ ჩემს ვიდეოს, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. აუცილებლად დარჩით ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი, უყურეთ სხვა ვიდეოებსაც და ძალიან ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა მოგეკითხოთ, როგორ ხართ? იმედია ყველანი ხართ ძალიან კარგად. ჩემი საყვარელი თვე არის, მაქვს დაბადების დღე. ასევე უამრავ ადამიანს აქვს გარშემო, ჩემს საყვარელ ადამიანებს და ჩემთვის ერთ-ერთი კარგი პერიოდი არის წლის. ძალიან დიდი ხანი არ მქონია მსგავსი ისეთ დაუნ ვიდეოები და ძალიან მომნატრებია. დღეს მინდა გესაუბროთ რამდენიმე ხრიკზე, რომელსაც ვიყენებ, რომელიც მიზოგავს დროს და ენერგიას ყოველდღე ევროპაში. და ზოგადად 2022 წელი ჩემთვის სამხრივ ძალიან იცვლება, რადგან უფრო პროდუქტიული ვხდები, უფრო ყოველთვის კარგად გეგმავ და წერ. თქვენც მინდა წაგიყვანოთ ამ გზაზე ჩემთან ერთად. და გაგიზიაროთ ყველაფერი, თუმცა დღეს უკვე კარგად გამოსულ ხრიკებს გაგიზიარებთ და მოდი გადავიდეთ პირველზე. ალბათ ბევრ თქვენგანს გაქვთ გეგმა გაწერილი, ავსებთ დღიურებს და ასე შემდეგ. და მე კიდევ მიყვარს დამატებით სხვა რაღაცებს, როგორიც არის მაგალითად კვების გეგმა. პირველ რიგში ამას გაჩვენებთ, ეს არის დღის გეგმის ნიმუში. სადაც მაქვს პრიორიტეტები, განრიგი საქმეების სია, ხვალისთვის გასამზადებელი საქმეები და ეს ყველაფერი არის საათობრივად გაწერილი. თუმცა მოდი ახლა მთავარ თემაზე გადავიდეთ, ეს არის კვების გეგმის გაწერა. ნიმუშის მიხედვით ხელმძღვანელობთ მთელი ოჯახი. აქ არის გაწერილი დღეში 3 კვება, ეს არის საუზმე, ლანჩი და სადილი. დამერწმუნებით რომ ტვინის ჭკლეტვა ყოველდღიურად იმაზე ფიქრით, რომ გაიყვეს ფათი წუთი ფიქრობ რა გამზე და საუზმეზე, შემდეგ ლანჩზე, სადილზე და ასე შემდეგ. ძალიან ამღლელია. ეს განმავლობაში ხანდახან შეიძლება რამე ვიდეოს უყუროთ, რამე რეცეპტი ნახოთ. მე პირადად მიყვარს ჩემთვის რაღაცების მოფიქრება და ეგრევე ვინიშნავ და როდესაც უკვე გეგმის გაწერის დღე მოდის, მე გადამახს უკვე აი აქ ფურცელზე. ამ ყოველფრის შემდეგ უკვე მივდივართ რა თქმა უნდა საყიდლებზე, შემდეგ დღეს ეს ძირითადად წინა დღეს ხდება ხოლმე. შემდეგ დღეს მივდივართ საყიდლებზე, სადაც მოქვს უკვე გამზადებული სია და კონკრეტულ პროდუქტებს ყიდულობთ. ვიცით, რამდენი ხორცი გჭირდება, იმ საკვების მომსამზადებლად რამდენი ბოსტნეული და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი რაში გვეხმარება? პირველ რიგში გვისოკავს ნერვებს და ენერგიას, რომ არ ვფიქრობ ყოველდღურად რა გავამზადოთ. მეორე გვისოკავს აუცილებლად თანხას, რადგან ზედმეტ პროდუქტებს არ ყიდულობთ და ასევე არ გვიწევს საკვები პროდუქტების გაფუჭება მაცივარში და მათი გადაყრა, რაც დამარცხნებით ძალიან ცუდი არის. შემიძლია კომფორტულად გავაკრა მაცივარზე, იშლება, იწერება ფლომასტრით, იშლება და შეგიძლიათ თავიდან დაწეროთ, ამიტომ არის მრავალჯერადი, რამდენჯერაც გინდათ, იმდენჯერ გამოიყენებთ და ზოგავთ ფურცლებსაც. მას შემიძლია, ვისაც გიქნებათ სურვილი, ასევეთ გადმოგიგზავნოთ PDF ვერსია. და მოგვიანებით მინდა რომ გათამაშება გავაკეთო და ესეთი ნიმუშები, არა მხოლოდ ეს ორი, მაქვს კიდევ ძალიან ბევრი სხვაც, გამოგიგზავნოთ ესეთი ლამინირებული ლამას შეფუთვაში. ახლა კი მინდა გადავიდე ისევ კვებას ეხება ეს თემაც, საჭმელის გაყინვაზე. ესეც ძალიან დაგიზოგავთ დროს, მაგალითად თუ დატვირთული კვირა გელოდება, წინ და ვერ მომზადებთ საჭმელებს, ეს იქნება საუზმე, ლანჩი თუ სადილი არ აქვს მნიშვნელობა, შეგიძლიათ ეს ყველაფერი შაბათკვირას მომზადოთ და გაყინოთ. ამ თემასთან დაკავშირებით მაქვს სრული ვიდეო, სადაც უკვე წესებზე ვსაუბრობ და ძალიან საჭირო და გამოსადეგი ვიდეო და შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყუროთ, აღწერაშიც დავდებ და შეიძლება ვიდეოს ბოლოს სადმე გამოჩნდეს, ამიტომ ყურადღებით იყავით და ეს ხერხიც რა თქმა უნდა ძალიან დაგეხმარებათ დროის დაზოგვაში. აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ დაგიგროვდათ ბევრი პური, ხანდახან არის რომ ყველას ერთიანად მოაქვს პური, ხანდახან საერთოდ არ ვის არ მოაქვს. და თუ დაგიგროვდათ პური, შეგიძლიათ გაყინოთ და შემდეგ ტოსტერში შეათბოთ, როდესაც დაგჭირდებათ, ესეც ძალიან გამოგადგებათ. მოდი ახლა გადავიდეთ დალაგებაზე. მესამე ხრიკი ეხება დალაგებას. მოგეხსენებათ, მე არ მუშაობ, თუმცა საკმაოდ დატვირთული რეჟიმი მაქვს, რადგან ყავს ბავშვი, ასევე ვსწავლობ ვორ კოლეჯში და მაქვს ძალიან გადატვირთული რეჟიმი. არ მაქვს დრო იმის, რომ ყოველდღურად მთელი სახლი ესე თქვა ვალაგო საფუძვლიანად, მაგრამ ყოველთვის მაქვს მცირე დრო. და ხა გეტყვი რა ხერხს მივმართავ მე პირადად? ვაყენებ წამზომს 15-20 წუთზე. ამაზე მეტი უკვე რა თქმა უნდა გადადის საფუძვლიან დალაგებაში და არ გამოგადგებათ. 15-20 წუთი არის სრულიად საკმარისი. შეგიძლიათ დააყენოთ წამზომი და გააკეთოთ ყველაფერი. ჭურჭლის ამოლაგება, სარეცხი, ბავშვის ასაცმელები, ყველაფერი რაც ხელში მომხდება. მე მგონია და ასე ვიცი, რაც ხელში მომხდება, ყველაფერს ვაყენებ. როდესაც გავთ 15-20 წამზომი ჩერდება, თქვენც უნდა გაჩერდეთ და უკვე დაткнуთ თქვენ ბავშვს ერთად გაერთოთ, ითამაშოთ ან სხვა საქმე გააკეთოთ.
დამერწმუნეთ ამ 15-20 წუთში გააკეთეთ იმდენ საქმეს და ამ საქმების გაკეთებას ხანდახან 2 საათს ან მეტ საათს ანდომებთ ხოლმე. და როდესაც იცი რომ რაღაც გარკვეული დრო გაქვს, უფრო ფოკუსირებული ხდები, უფრო სწრაფი ხდები და მართლა ყველაფერს უფრო კარგად ასწრებ და ახერხებ. ეს ხრიკი ძალიან გამოგადგებათ, რომ სახლი იყოს მუდმივად ფორმაში მეტაკლებად, განსაკუთრებით თუ ბავშვები გყავთ. მოდი ხა გადავიდეთ უკვე მეოთხე ხრიკზე, ეს ეხება ასევე დალაგება ლიზის კუთხეს. ჩვენ გვაქვს შემუშავებული rotation სისტემა. ეს ნიშნავს ანუ ბავშვების სათამაშოების სვლას ყოველ კვირაღო და ორ კვირაში ერთხელ. ეს უკვე თქვენ სურვილზეა დამოკიდებული და უკვე ბავშვის ინტერესებს რამდენად დაკავდა ამ კვირის განმავლობაში ყველა სათამაშოთი. აუცილებლად თუ რომელიმე სათამაშოს აქვს დაზიანებული რამე ნაწილი ან აკლი ან რაღაცა ამ სათამაშოს ვიღებ და სხვა სათამაშოთი ვანაცვლებ. ეს სისტემა ძალიან კარგია თვითონ ბავშვის განვითარებისთვის. ის კონცენტრირდება კონკრეტულ სათამაშოზე, აქტიობაზე. რა თქმა უნდა, ცოტა სათამაშო მაინც არ გროვდება ოთახში, თუმცა ყველა ერთად არ არის დაყრილი და ეს რა თქმა უნდა მშობლისთვისაც კარგი არის. ადრე გქონდა აქ მისაღებში გაკეთებული მისი კუთხე, ახლა უკვე გადადის საძინებელში, ამიტომ ცოტა არეულობა გვაქვს ამ ხრივ, მაგრამ ამ სისტემას მაინც მივყვებით და ყოველ საღამოს მასთან ერთად ვალაგებ თამაში. თუ თქვენ ამ მეთოდს არ მიმართავთ და სხვა სისტემა გაქვთ დაალაგების, შეგიძლიათ უბრალოდ დაალაგოთ თქვენს პატარასთან ერთად და არ მოიტოვოთ ეს საქმე მოგვიანებისთვის. როდესაც ბავშვი დაიძინებს, რადგან ისედაც ძალიან ბევრი საქმე გვაქვს ხოლმე ყოველთვის დედებს. და მოდი გადავიდეთ მეხუთე ხრიკზე. ეს შეიძლება არ იყოს ყველა ასაკზე და სახზე მორგებული, თუმცა თუ გამოგადგებათ ძალიან გამიხარდება. ყველას გეკნებათ მოწყობილი ბავშვის ოთახში, მისი კუთხე გამოსასვლელი, სადაც გაქვთ ყველა საშუალება. დამარწმუნებით, ძალიან არაკომფორტულია ოთახიდან ოთახში სირბილი, როდესაც ბავშვი ერთ ოთახში თამაშობს და გამოსვლას სჭირდება მეორე ოთახში გაყვანა და ესე შემდეგ. ამიტომ ძალიან კომფორტული არის ისეთი პატარა კალათები, მე ძალიან პატარა და მინი ზომის მაქვს. სულ მაქვს 3 ცალი სამ ოთახში გადანაწილებული. ეხლა უკვე თითქმის აღარ სჭირდება მეტნაკლებად, მაგრამ განსაკუთრებით როდესაც უფრო პატარა იყო, კარგი და კომფორტულია ესეთი მინი კალათები. სადაც არის განთავსებული საფენი, სველი სალფეტკი, გასამშრალებელი, ყველა საშუალება, რასაც იყენებთ ყოველდღურად ბავშვის გამოსაცვლად. უჯრაში გქონდეთ შენახული, ან უბრალოდ ზემოდან სადმე დადებული, ყველა ოთახში, სადაც შეიძლება კი დაგჭირდეთ. არ მოგწევთ ბავშვის აყვანა წინა უკან სიარული ოთახებში და მარტივად უცბად გამოსვლი და გააგრძელებს თამაში. ძალიან მიყვარს ზოგადად ესეთი კალათები. დაწნელი ჭილის და ასე შემდეგ ყველაფერში ვიყენებ ბავშვის სათამაშოების შესანახად, სამზარეულოშიც და ხა კიდევ მაქვს ეგმაში რამდენიმე წიტვა. ძალიან კომფორტულია ეს რაღაცების შესანახად და ჩასაყრელად. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. აუცილებლად დააფიქსირეთ კომენტარებში თუ რომელიმე ხრიკი განსაკუთრებულად მოგეწონათ და გამოიყენებთ. ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს უკავშირით, ან ბევრი ახალი გამომწენი შემოვიმე და არხს და მინდა რომ უფრო ახლოდანაც გაგიცნოთ. უღრმესი მადლობა ბოლომდე რომ მოყურეთ ჩემს ვიდეოს. გამოიწერეთ არხი, ჩართეთ ზარისხილაკი, რომ არ გამოტოვოთ ბევრი ახალი საინტერესო ვიდეო. კონცენტრირდებით.